ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესე მუსიკალურად დაიწყო ჩვენი შუადღე და მოგვესმენინეთ ის, რის მოსმენაზეც ბევრი ადამიანი ოცნებობს და უფრო მეტი მომავალში ოცნებობს დარწმუნებული ვარ ამაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მუსიკოსები პაპუნა შარიკაძე, გიორგი კაპანაძე და სოსო გელოვანი. გთხოვთ, რომ გადმოინაცვლოთ ნელ-ნელა ჩვენსკენ. იმდენი ამბავია და სამი ძალიან ნიჭიერი ადამიანი, რომ საიდან დაიწყო არ ვიცი, მაგრამ რადგან ნიუ-იორკის ამბავი იყო პირველი, რაც ჩვენ ალბათ გავიგეთ და მოვისმინეთ და ბერდლენჩი კონცერტი, დაიწყოთ აქედან, იმიტომ რომ ეს ჯაზ კლუბი ალბათ ყველა მუსიკოსისთვის ოცნებაა და აქ გამოსვლა და შენ შესახებ წერდნენ ესეთ რაღაცას: ნამდვილი სასწაულის და გენიის წარმოშობით ქართველი ჯაზ პიანისტის 18 წლის პაპუნა შარიკაძის სადებიუტო კონცერტზე ეპატიჟებოდნენ თავიანთ მსმენელს ნიუ-იორკში, ხო? შესაბამისად ჩვენც გვინდა რომ აქედან დაიწყოთ ესეთ შეფასებას, რომ გიკეთებენ ეს, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, მაგრამ ამის გარდა რით იყო შენთვის გამორჩეული ეს გამოსვლა? გამორჩეული იყო იმით, რომ მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ბევრი კითხვა დაგიშეოცვათ, ხო? ბერლინი არის, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჯაზ კლუბი ნიუ-იორკში და შესაბამისად მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებული იყო ბევრი რამის გამო. Ну, პირველ რიგში, იმიტომ რომ პირველი ესეთი სერიოზული კონცერტი იყო ჩემთვის, სოლო კონცერტი, მით უმეტეს ესეთ სერიოზულ სცენაზე. განსაკუთრებული იყო კიდევ იმით, რომ დაუკარი ჩემ მეგობარ ბერკლის სტუდენტებთან ერთად. ტრიო იყო, ხო? ტრიო იყო კიდე, დაუკარი იმ ბიჭებთან ერთად, ვინც მე ყველაზე ძალიან მომწონდა, ანუ ამოვირჩიე ბერკლიდან ყველაზე საუკეთესოები, ასე ვთქვათ. და, ну, ეს ალბათ პირველი უნდა მეთქვა, მაგრამ ყველაზე განსაკუთრებული იყო, იმიტომ რომ ამ კონცერტზე მოვიდა ედი გომესი, რომელიც არის მსოფლიოში ცნობილი ბასისტი, ბილ ევანსთან ერთად უკრავდა და მოვიდა, ანუ ცოტა ხნით ადრე გავიცანი ნიუ-იორკში და მე დავპატიჟე, მოკლედ სანამ ეს კონცერტი იქნებოდა, მივწერე რომ თუ შეძლებთ მოდით მეთქი და მართლაც მოვიდა ჩვეულებრივად, მარტო როგორც ჩვეულებრივი ადამიანი. სხვადასხვაგვარად ნამდვილ მუსიკოსებს ახასიათებს ესეთი უბრალოება რა. კი, კი. ნამდვილ ხელოვანს ახასიათებს თავმდაბლობა, ასე ვიტყოდი მე. კი, და მოკლედ ეგ ჩემთვის, არ ვიცი, ძალიან ბევრს ნიშნავდა, რომ ედი გომესი იჭი და სხვა რო არავინ არ ყოფილიყო იქ, მარტო ედი გომესი რო ყოფილიყო, უკვე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო და აქვე უნდა აღნიშნო აუცილებლად, რომ ეს კონცერტი, რაც ბერლინში მქონდა, ეს მოხდა ნონას და ნონა გიაშენგელაიები არიან ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, ბევრმა იცის უკვე, იმიტომ რომ ბექა გოჩეშვილი არის მათი შვილობილი, ესე ვთქვათ, და ნიუ-იორკში რო ჩავედი, მათ მიმიღეს ძალიან თბილად და მათ წამიყვანეს ბერლინშიც, იქ გამაცნეს ძალიან მაგარი ხალხი და ამ ყველაფრის შედეგად მოხდა უკვე მერე ის, რომ ბერლინის მფლობელი ვინც არის, იმან მომისმინა და მერე უკვე შემოთავაზა ეს პროგრამა. ესე იგი, არშივილია ორი სიტყვა რო ვთქვა პაპუნაზე, ახასიათებელი მისი განმსხვავებელი, როდესაც ამ ასაკშია მუსიკოსი, რაც ხშირად ხდება, რომ სულ სწრაფობა აქვს ტექნიკური ხოლმე, რა, რომ გამოაჩინონ ტექნიკური მხარე. რაც პაპუნას არ ქონდა ძალიან პატარაც რო იყო მაშინაც, მუსიკას ყოველთვის დრამატურგიულად უკრავდა და თხრობითობა ქონდა. და როცა მუსიკაში არის თხრობითობა, ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია რა და შემი ერთ-ერთი საყვარელი პიანისტია საქართველოში. არა მარტო შენ. და ჩემ საკუთარ კონცერტზე რუსაველის თეატრში. მე ვიყავი დავესწარი და მართლა როგორც რიგით მომსმენელმა ერთ-ერთმა ძალიან ბევრიდან ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. პაპუნა, ერთი წელია უკვე რაც ბერდეში სწავლობ, ხო? ეხა არ დადეგებზე ხარ ჩამოსული, ასე ვთქვათ. როგორია ეს სასწავლო პროცესი? როგორი მოლოდინი ქონდა? იმაზე რთული აღმოჩნდა, როგორიც გეგონა? თუ პირიქით უბრალოდ ის დაგხვდა, რასაც ელოდი? მოლოდინს გადააჭარბა ნამდვილად, რასაც მოლოდებოდი, იმაზე მეტია ბერკლი. Ну ძალიან გიჟური ცხოვრება მიდის იქ. ყველანაირად. და მე წარმომიდგენი ყველანაირად კი, ყველა ასპექტში და მე წარმომიდგენია ბოსტონში რო ესეთი ის არის გრაფიკი, ესეთი დატვირთული და ცხოვრების ტემპი ზოგადად ნიუ-იორკში რა ხდება, საერთოდ წარმომიდგენია და არ ვიცი, ნუ ჩემი ოცნებაა რომ ბერკლის რო დავამთავრებ
მე უკვე ნიუ-იორკისკენ. ანუ მიზანმე მართლაც თვალი გიჭირავს ნიუ-იორკში. კი, რა თქმა უნდა, როგორც ნუ ყველა ჯაზმენის საბოლოო წერტილი. ლოკაცია ეგ არის. ჯაზის დედაქალაქია, ასე ვიტყოდი რა. სოსოც ასევე ბერკლიში სწავლობს, ხო? დიახ. თქვენი შთაბეჭდილებაც ძალიან გვაინტერესებს, როგორია, როგორ ემზადებოდით იქ წასასვლელად და დღეს როგორ მიდის ეს სწავლის პროცესი? არასდროს არ მჯეროდა პრინციპში ბოლომდე რომ ეს მოხდებოდა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობელი ვარ კულტურის სამინისტროსი რომლებმაც გამიწეს დახმარება ამისთვის ასევე რეზო კიკნაძეს მინდა გადავხადა დიდი მადლობა ჩვენს მენტორსა და უფროს მეგობარს და ბერკლიზე რა შემელია თქვა ნუ რაც პაპუნამ თქვა ძალიან მაღალი დონის სკოლა ძალიან ესე კულტურა მაღალი არ არსებობს არა ნუ გაი ბოლომდე გწურავენ ასე ვთქვათ არაფრის დრო არ აგვაქვს სხვა სწავლის გარდა მე მგონი აი შემდეგი კანდიდატი ბერკლის აგვიზის შეიძლება ხო იგივე გეზი გაქვს იგივე ესევე ფიქრობ ალბათ მე პაპუნასავით გავაკეთებ რომ წავიდი სამი პროგრამაზე და მე ჩავობა რომ სტიპენდიი თავიღო 18 წლის ბერკლის კოლეჯში მე ძალიან მაგრამ მინდა პაპუნა სამომავლო გერკებს უზემინდა კითხო აი რა სულ ახლოს გეგმები რა გაქვს აქ ნუ არდადეგები ცოტა არაფორმალურია იმიტომ რომ არა არდადეგებს არ გარგულს არ გულს ხო ასე გეგმება ახლა მონაწილეობა სულ ახლოს ხო არა ეს ვიცი კი ეგეც ეხა 11 ივნისს არის დახურვა ამ ფესტივალის და მანდაც დაუკრავთ მეც ეს ამ შემოდგენლობით და ნუ ბატონი რეზოც თავისი ჯგუფით არდადეგები ხო რა ვიცი ანუ რამე ისეთი გეგმები ესე არ მაქვს ეს რაც სპონტანურად გამოჩნდება ის იქნება ნუ სხვა შორის ჯაზის მახასიათებელი არის იმპროვიზაცია რომელიც ცხოვრების სტილათაც იქცევა ხოლმე იმიტომ რომ კარიერას იმპროვიზაციულად მიდის რა იქცევა ცხოვრების სტილად მართლა ესეა რა თქმა უნდა კი მაგრამ არ ვიცი ანუ მე მაინც ესეთი ან მე მაინც მიყვარს მიუხედავად ეს ჩემი ჯაზური საქმიანობის და იმპროვიზაციის მაინც მიყვარს რაღაც წინასწარ დაგეგმო და რაღაც ძალიან ორგანიზებულად საქმესთან დამოკიდებული. აი მაგაში მე დაშენ არ გავარც რა. კი, ან წესით ეგრე არ უნდა ვიყო თუ აი ესე ვიტყვით რომ ახდენს მუსიკაზე გავლენას, მაგრამ მაინც ხო მამა ახდენს ალბათ, მაგრამ რაღაც დოზით მაინც. Ну, როგორც ჩანს ეს მოწესრიგებულობა შენი ადამიანური თვისებაა და გირჩევნია ყველაფერი და რაც ძალიან კარგი. აი, ძალიან ისე გეგმავს ყველაფერს წინასწარ ვიცის, როდის რა ხდება და უკომშვიდეთ ხარ ასეთ დროს. კი. მაგრამ მაგათ შორის რასაც გეგმავდა რაც ხდება, აი რაც მოხდება მაგათ შორის ის არის ხოლმე მაგარი. კი. რაღაც წესრიგი ჯაზშიც არის ახლა და. რა თქმა უნდა, თემა. ხო, რა. კვადრატი. ასე რომ თვათ მოცილებული არ არის ეს ჯა. გარდა იმისა, რომ თქვით, რომ დრო არაფრის არ გაქვთ წავლის, გარდა იმდენად რთულია რეალურად, ალბათ უნდა იფიქრო იმაზე, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ამხელა წარმატებას მიაღწიეთ და როცა ხვდები იმ ადგილას, სადაც თქვენ სწავლობთ, ალბათ ნუ ეს ყველა კითხვას პასუხს სცემს, რომ მართლა ძალიან ნიჭიერია ადამიანი, ვინც მოხდა. მაგრამ შემდგომში არ უნდა მოდუნდე, ხო და არ უნდა იფიქრო, რომ რადგან აქ მოხვდი, ეხა შემიძლია რაღაც პერიოდი დავისვენო და თან გვენია, რომ გარდა ამ სირთულისა, დიდ თავისუფლებას გაძლევენ, ხო? ანუ ბევრ რაღაცას სწავლობ ძალიან რაც შეიძლება თავიდან არც გიფიქრია ზოგადად გამოირჩევა ამით რომ სხვა ქვეყნების უნივერსიტეტებისგან განსხვავებით აქ გაქვს ძალიან ბევრი არჩევანი რისი სწავლა გინდა კი ნუ ამრავი ეს არის რა ქვია მიმართულება წოდნის მიღების და შენ თვითონ ირჩევ რა გზით გინდა წახვიდე და შეგიძლია რა დოზით просто решено что радо зитгина джази радо зитгина классикуле музыка радо зитгина фастили сустат мопирдапирот არის ნიუ ინგლენდ კონსერვატორი წელს დაკრული მაქვს ევრი წლების უკან ჩვენ თაობას სამწუხაროდ არ ქონდა ამის საშუალება რომ იქ გვესწავლა და ძალიან მიხარია რომ ამ თაობის საშუალება გახდა იმიტომ მართლა იმსახურებენ ეს ბავშვები ამ ცოდნის მიღებას მართლა დამსახურებული ამათი იყოფნა და კიდევ უფრო მეც იმსახურებენ, რასაც აუცილებლად ჩვენ შემდეგ გადაცემაში უახლოში დავაანონსებთ და მოუსმენთ. მოვიწევთ და მოუსმენთ, რა თქმა უნდა. და მეც ვიტყვი აუცილებლად, რომ ის რო ეს ესე ხელ უკვე გახდა, ანუ შესაძლებელი სწავლა და სწავლა საზღვარგარეთ, მეც აუცილებლად ჩემი მხრიდან მადლობა უნდა გადაუხადო ძალიან დიდი კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ კულტურის სამინისტრომ გახადა ეგ რეალური ჩემთვის.
აბალისი კულტურის სამინისტრო ეჭორაკე. ყველაზე კარგი ინვესტიცია ნამდვილად. ჩვენ საუბრობდით არჩევანზე, კლასიკური მუსიკა გინდა, ჯაზი გინდა, რისი სწავლა გინდა უფრო საფუძვლიანად, მაგრამ არ ვახსენეთ ის შეიძლება მაყურებელმა იცის ან არ იცის, არ ვიცი რომ ღეროდი კიდეც, ხო? დღეს ამ მიმართულებით რა ხდება? საერთოდ დაივიწყე თუ ხანდახან სიმღერის მოსმენა შეიძლება შენი შესრულებით? ეხლა ამ გადმოსახედიდან პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რეალურად ესე გამოდის რომ დავივიწყე, მაგრამ არ ვიცი მე თვითონ არ მინდა რომ ეგრე გამოდიოდეს და არ ვიცი არ მგონია რომ ეს საერთოდ დავანებო სიმღერას თავი, იმიტომ რომ თლიანობაში სიმღერისთვის მაქვს ძალიან დიდი დრო დათმობილი, ძალიან ბევრი წლები. ამიტომ მე არ მინდა თავარა გულშემატკივრებელი წყალში გადავყარო, კი. ანუ მაგისტროც მოვა, როცა ნამღერსაც მოვა. აი ჯაზის დაკვრა რო დავიწყე, რაღაცნაირად მთელი ყურადღებით გადავერთე იქეთ. ისე რომ ისე გამოვიდა რომ ეს დამრჩა, ეს რაღა ვეღარ მიოქცია საერთოდ სიმღერის ყურადღება. მოვა ალბათ ამისტროც, როცა საერთოდ ყურადღებას დაუთმო. კი. რაც თავარია. აი ხედავთ კადრებში ჩიკორეს უკრავთ, ხო? კი, ეს პეინს უკრავთ. ბეთოვერია ჩვენ მაყურებელს ამ ფესტივალის ფარგლებში ექნება შესაძლებლობა რომ მოგისმინოთ ზუსტად ამ შემადგენლობით და ესეც ალბათ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფესტივალია ხო თქვენთვისაც იქიდან გამომდინარე რომ მაყურებელსაც აქვს და მსმენელ შესაძლებლობა რომ ესეთ მუსიკას მოუსმინოთ. კი, რა თქმა უნდა, კავკას ჯაზ ფესტივალი რომელსაც აკეთებს ჩვენი მეგობარი ელენე მეჩთოვა 11 ივნისს იქნება რაბატში. აჰა. ჩვენი ადგილია სოთაშვილის. კი. ალიან. უკვე სანამ რაბოჩი გავაკეთეთ კონცერტს, ჩვენს მაყურებელს ერთი სულია კიდე ერთხელ მოგისმინოს და ჩვენს. ჩვენც მათთან ერთად. თხოვთ შეიძლება. დიდი მადლობა. დაიმეტებს ისე რომ კიდევ უფრო მეც მიუხედავთ იმისა, რომ აქამდე არ გაკლდათ. შაბათი მომა. შაბათი. შაბათს რაბათი, რაბათი, კი, დავიმახსოვრეთ ყველაფერი. შაბათს რაბათი. ყველა სტუდიაში. მანამდე კი ჩვენ მანამდე გვიან შუა დღეში, რაბათამდე. ვეცდები რომ ჩამოვიდე, მაგრამ შაბათსა და ეთერი არ ამაგ და სიამონები ჩამოვალ მოსასმენად. ძალიან გამიხარდება. Thank you.